UNESCO შესაძლოა საქართველოს მხარდამჭერების ერთკვირაში საფრანგეთში დელეგაცია გაემგზავრება, რომელიც ამ საკითხზე მოლაპარაკებებს გამართავს. რამდენიმე კონკურენტ ქვეყანას შორის საქართველოს ყველაზე მეტი შესაძლებლობა აქვს, რომ ორგანიზაცია სათავეში ჩაუდგეს. ამის საფუძველი ყოველწლიური კვლევა გახდა, რომელიც UNESCO-მ ჩაატარა. განათლების ხელმისაწვდომობით საქართველო 128 ქვეყნიდან 22 ადგილზე აღმოჩნდა. Президентис биер инициировал განათლების სისტემის ახალ პროგრამასთან ერთად განათლების სფეროში კიდევ ერთი მნიშვნელოვანი სიახლეა. UNESCO-ს შეიძლება მალე საქართველოს მხარდამჭერებს. ერთი კვირის შემდეგ დელეგაცია მოსალაპარაკებლად საფრანგეთში გაემგზავრება. კონკურენცია დიდია, თუმცა მინისტრის თქმით სხვა ქვეყნებთან შედარებით საქართველოს ყველაზე დიდი შესაძლებლობა აქვს, რომ UNESCO-ს სათავეში ჩადგეს. ახლა მოლაპარაკებები იმაზე და გვაქვს აქაც ძალიან კარგი შანსი, რომ მომავალი წლიდან საქართველოს მხარდამჭერებს ამ მიმართულებით UNESCO-ს, რადგან ეს არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აღიარება იმ წარმატების, რომელიც ეხება, რომ განათლება ეკუთვნის ყველა ადამიანს. მოლაპარაკების წინაპირობა UNESCO-ს ყოველწლიური ანგარიშის შედეგი გახდა. 2007 წლის მონაცემების ანალიზის შედეგად UNESCO-ს ოფიციალურ ვებგვერდზე შედეგები გამოქვეყნდა. კვლევის მიხედვით მსოფლიოს 128 ქვეყნიდან საქართველოს განათლების ხელმისაწვდომობის ინდექსით 22 ადგილს იკავებს. ეს არის ძალიან მაღალი შედეგი. ეს არის აღიარება იმისა, რომ ჩვენ მიმდივართ სწორი მიმართულებით. ამით ჩვენ განსხვავდებით ზოგიერთი ჩვენი მეზობლისგან, რომელიც აკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ არ გაუშვას ბავშვის სკოლაში და ხელოვნურ ბარიერებს ქმნის და თქვენ ეს ნახეთ ერთი კვირის წინ, როდესაც ჩვენ მოსწავლეებს არ უშვებდნენ სკოლებში რუსული საოკუპაციო ჯარი. დაწყებითი განათლება, ციგნიერება მოზარდებში, გენდერული თანასწორობა და განათლების ხარისხი. განათლების ხელმისაწვდომობის ინდექსი სწორედ ამ შედეგების მიხედვით დადგინდა. UNESCO-ს ვებგვერდზე გამოქვეყნებული ინფორმაცია საქართველოს უმაღლესი სასწავლებლების რექტორების და სკოლების დირექტორებისთვის მნიშვნელოვანი გზავნილია. სამაყო შედეგია. სამაყოა ის, რომ ჩვენ მსოფლიო წამყვანი ქვეყნების გვერდით აღმოჩნდით, იმ სწორედ იმ ქვეყნების გვერდით, რომლებსაც თანამედროვე მსოფლიოში წამყვანი პოზიციები იმის გამო აქვთ, რომ დიდ ყურადღებას აქცევენ განათლებას. ვესალმები ამ გადაწყვეტილებებს და ერთი უმთავრესი მიზეზის გამო. ეს გადაწყვეტილებები უზრუნველყოფს იმას, რომ ბოლოს და ბოლოს ზოგადმა განათლებამ საქართველოში დაიკავოს თავისი კუთვნილი პოზიცია. დაწყებითი საფეხურზე კეთდება ყოველთვის, ის ძირითადი საფუძველი იყება ამ პერიოდში და ძალიან კარგია, როდესაც არც თუ ისე ჩამორჩებით და უშოთ ფინეთს, ნორვეგიას. ადვილია ჩვენთვის ყველაფრის განხორციელება, დარწმუნებულები ვართ ამაში. და რა შეეხება 22 ადგილს UNESCO-ს გამოკითხვის მიხედვით, საქართველოს 22 ადგილს, დარწმუნებული ვარ, რომ ეს რეფორმა ასეთი ამგვარი რეფორმა ცოტა ადრე რო ჩატარებულიყო, ბევრად უფრო მაღალ ადგილს დავეკავებდით. UNESCO განათლების ხელმისაწვდომობის მონიტორინგის ანგარიშებს 2000 წლიდან აქვეყნებს. საბოლოო შედეგის მიხედვით კი საქართველოს განათლების ხელმისაწვდომობის ინდექსით ისრაელს, ბელგიას, ესტონეთს, პორტუგალიას და სხვა განვითარებულ ქვეყნებს გაუსწრო. ანალიზის შედეგად, რომელიც პირველად ახლა გახდა ცნობილი, პირველ ადგილზე ნორვეგია, მეორეზე იაპონია, მესამეზე კი გერმანია. განათლების სფეროს წარმომადგენელთა აზრით, რეფორმის შედეგად საქართველო მომავალ წელს UNESCO-ს კვლევებში გაცილებით წინ წაიწევს. ქრონიკა 20-ზე ამი დასრულებულია, მე შეგახსენებ, რომ რამდენიმე წუთში და ქრონიკა 20-ზე პირდაპირ ეთერში ბრუნდება. UNESCO-ს შესაძლოა საქართველოს მხარდამჭერების ერთკვირაში საფრანგეთში დელეგაცია გაემგზავრება, რომელიც ამ საკითხზე მოლაპარაკებებს გამართავს. რამდენიმე კონკურენტ ქვეყანას შორის საქართველოს ყველაზე მეტი შესაძლებლობა აქვს, რომ ორგანიზაცია სათავეში ჩაუდგეს. ამის საფუძველი ყოველწლიური კვლევა გახდა, რომელიც UNESCO-მ ჩაატარა. განათლების ხელმისაწვდომობით საქართველო 128 ქვეყნიდან 22 ადგილზე აღმოჩნდა. Президентис биер инициировал განათლების სისტემის ახალ პროგრამასთან ერთად განათლების სფეროში კიდევ ერთი მნიშვნელოვანი სიახლეა. UNESCO-ს შეიძლება მალე საქართველოს მხარდამჭერებს. ერთი კვირის შემდეგ დელეგაცია მოსალაპარაკებლად საფრანგეთში გაემგზავრება. კონკურენცია დიდია, თუმცა მინისტრის თქმით სხვა ქვეყნებთან შედარებით საქართველოს ყველაზე დიდი შესაძლებლობა აქვს, რომ UNESCO-ს სათავეში ჩადგეს. ახლა მოლაპარაკებები იმაზე და გვაქვს აქაც ძალიან კარგი შანსი, რომ მომავალი წლიდან საქართველოს მხარდამჭერებს ამ მიმართულებით UNESCO-ს, რადგან ეს არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აღიარება იმ წარმატების, რომელიც ეხება, რომ განათლება ეკუთვნის ყველა ადამიანს. მოლაპარაკების წინაპირობა UNESCO-ს ყოველწლიური ანგარიშის შედეგი გახდა. 2007 წლის მონაცემების ანალიზის შედეგად UNESCO-ს ოფიციალურ ვებგვერდზე შედეგები გამოქვეყნდა. კვლევის მიხედვით მსოფლიოს 128 ქვეყნიდან საქართველოს განათლების ხელმისაწვდომობის ინდექსით 22 ადგილს იკავებს.
არის ძალიან მაღალი შედეგი. ეს არის აღიარება იმისა, რომ ჩვენ მივდივართ სწორი მიმართულებით. ამით ჩვენ განსხვავდებით ზოგიერთი ჩვენი მეზობლისგან, რომელიც აკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ არ გაუშვას ბავშვი სკოლაში და ხელოვნურ ბარიერებს ქმნის და თქვენ ეს ნახეთ ერთი კვირის წინ, როდესაც ჩვენ მოსწავლეებს არ უშვებდნენ სკოლებში რუსული საოკუპაციო ჯარი. დაწყებითი განათლება, ციგნიერება მოზარდებში, გენდერული თანასწორობა და განათლების ხარისხი. განათლების ხელმისაწვდომობის ინდექსი სწორედ ამ შედეგების მიხედვით დადგინდა. UNESCO-ს ვებგვერდზე გამოქვეყნებული ინფორმაცია საქართველოს უმაღლესი სასწავლებლების რექტორების და სკოლების დირექტორებისთვის მნიშვნელოვანი გზავნილია. სამაყო შედეგია, სამაყოა ის, რომ ჩვენ მსოფლიო წამყვანი ქვეყნების გვერდით აღმოჩნდით, იმ სწორედ იმ ქვეყნების გვერდით, რომლებსაც თანამედროვე მსოფლიოში წამყვანი პოზიციები იმის გამო აქვთ, რომ დიდ ყურადღებას აქცევენ განათლებას. მივესალმები ამ გადაწყვეტილებებს და ერთი უმთავრესი მიზეზის გამო. ეს გადაწყვეტილებები უზრუნველყოფს იმას, რომ ბოლოს და ბოლოს ზოგადმა განათლებამ საქართველოში დაიკავოს თავისი კუთვნილი პოზიცია. დაწყებითი საფეხურზე კეთდება ყოველთვის, ის ძირითადი საფუძველი იყლება ამ პერიოდში და ძალიან კარგია, როდესაც არც თუ ისე ჩამორჩებით და უშუალოდ ფინეთს, ნორვეგიას. ადვილია ჩვენთვის ყველაფრის განხორციელება, დარწმუნებულები ვართ ამაში. და რა შეეხება 22 ადგილს UNESCO-ს გამოკითხვის მიხედვით, საქართველოს 22 ადგილს, დარწმუნებული ვარ, რომ ეს რეფორმა ასეთი ამგვარი რეფორმა ცოტა ადრე რო ჩატარებულიყო, ბევრად უფრო მაღალ ადგილს დავეკავებდით. UNESCO განათლების ხელმისაწვდომობის მონიტორინგის ანგარიშებს 2000 წლიდან აქვეყნებს. საბოლოო შედეგის მიხედვით კი საქართველოს განათლების ხელმისაწვდომობის ინდექსით ისრაელს, ბელგიას, ესტონეთს, პორტუგალიას და სხვა განვითარებულ ქვეყნებს გაუსწრო. ანალიზის შედეგად, რომელიც პირველად ახლა გახდა ცნობილი, პირველ ადგილზე ნორვეგია, მეორეზე იაპონია, მესამეზე კი გერმანია. განათლების სფეროს წარმომადგენელთა აზრით, რეფორმის შედეგად საქართველო მომავალ წელს UNESCO-ს კვლევებში გაცილებით წინ წაიწევს.